თუ კერძო სკოლა, რომელს ანდობს შენ შენ შვილს და რატომ? ჩემი შვილი მოგესალმებით. ჩემი შვილი მე სპეციალურად და მიზანმიმართულად გადავიყვანე 53 საჯარო სკოლაში. რატომღაც ასე გადავწყვიტე, რომ საჯარო სკოლა მომწონდა, მინდოდა ჩემ შვილს ესწავლა ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში და არა კერძოში და რაღაცა განსაკუთრებულში. ჯერჯერობით ჩემი შვილი, მადლობა ღმერთს, პატარა არის, 11 წლის არის სულ და ჯერ ეს პრობლემები ჩვენ არ გვაქვს. და მინდა გითხრათ, რომ არც კი ველოდი ისეთი კმაყოფილი ვარ მე ჯერჯერობით 53. თუმცა კმაყოფილების იქით ჩვენ ხედავთ რა ხდება სკოლებში ბოლო დღეების ყველაზე მძიმე თემა ჩვენი ქვეყნისთვის. მე ამით დავიწყე, მადლობა ღმერთს, ჩემი შვილი ჯერ პატარა არის. კი ბატონო, და ღმერთმა კარგად გიმყოფო და მას არასოდეს შეეხოს. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ და არასოდეს შეეხოს ის ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. თქვენი დამოკიდებული ება როგორი არის ხათუნა, რას მიაწერთ აი ამ გახშირებულ აგრესიას და ძალადობას სკოლაში? ინგა, მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა უფრო ღრმა არის, ვიდრე ჩვენ ამას განვიხილავთ. ძალადობა არის ინტერნეტში, ძალადობა არის ქუჩაში, ძალადობა ყველანაირ ჩვენი ცხოვრება არის ძალადობით სავსე. ჩვენ ამას უბრალოდ არ ვიმჩნევთ. ტელევიზიიდან, ტელევიზიაში რას უყურებენ ჩვენი შვილები? მუდმივი ომი, სხვადასხვა აზრის მქონე ადამიანების, რომლებიც ხელითაც იწევენ ერთმანეთისკენ და ასეთი კადრები ჩვენ ბევრი გვაქვს ძალიან ნანახი. იგივე ინტერნეტში ერთმანეთის ლანძღვა, მთლიანად მთელი ჩვენი მოსახლეობის, მე ძალიან მაწუხებს და ძალიან ვნერვიულობ იმ აგრესიაზე, რაც ზოგადად ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ერშია, ჩვენშია. და ეს გადადის ბავშვებზე. რა თქმა უნდა, რასაც უყურებენ ბავშვები, ის ხდება იმის რა მაგალითად ვაძლევთ უფროსები, იმას აკეთებენ შემდეგ ბავშვები. კი ბატონო. ხათუნა, მოდით მე გადმოვალ ისევ თქვენთან, ეხლა სხვა სტუმრებსაც დაუსვავ კითხვას, სტუდიაში გადმოვინაცვლებ ვახტანგ ბერიძესთან გადავალ შეკითხვით. ვახტანგ, თქვენ მუშაობთ სწორედ ამ თემებზე, სოციომეტრის ხელმძღვანელი ბრძანდებით არასამთავრობო ორგანიზაციის. შეგიძლიათ მითხრათ